საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. ამ გაკვეთილის თემაა განსაკუთრებული მონაკვეთები ტრაპეციაში. ამისათვის განვიხილოთ ორი დადებითი ადაბე რიცხვი და გავეცნოთ მათ საშუალო მნიშვნელობებს. ეს საშუალო მნიშვნელობები გამოიყენება ძირითადად სტატისტიკაში. ახლა განვიხილოთ ეს საშუალოები. ვთქვათ, A მეტია B-ზე და მეტია 0-ზე. განვიხილოთ პირველი საშუალო. პირველი იყოს ეს არითმეტიკული საშუალო, აღნიშნოთ M-ით. M რიცხვს ეწოდება არითმეტიკული საშუალო თუ A მინუს M უდრის M მინუს B, ანუ საშუალო არითმეტიკული. მართლაც, აქედან განსაზღვროთ M რიცხვი, გადავიტანოთ M მეორე მხარეს და იქნება 2M უდრის A პლუს B. აქედან გამომდინარეობს M უდრის A პლუს B შეფარდებული 2-თან. ანუ ეს არის საშუალო არითმეტიკული. ახლა განვიხილოთ ამ ორი ადაბე რიცხვის საშუალო გეომეტრიული. საშუალო გეომეტრიული აღნიშნოთ G-ასოთი. და A გავყოთ G-ზე, ეს უდრის ჟე შეფარდებული B-სთან, ანუ ჟე გაყოფილი B-ზე. აქედან გამომდინარეობს პროპორციის ძირითადი თვისების თანახმად შუა წევრების ნამრავლი უდრის კიდურა წევრების ნამრავლს, ანუ G კვადრატი უდრის AB-ს. და აქედან გამომდინარეობს, რომ ჟ უდრის ფესვი AB-დან. და ანუ ჟ არის ადაბე რიცხვების საშუალო გეომეტრიული. ახლა განვიხილოთ ამ ორი ადაბე რიცხვების საშუალო ჰარმონიული და ეს რიცხვი, რომელიც იქნება ადაბე საშუალო ჰარმონიული, უნდა აკმაყოფილებდეს შემდეგ ტოლობას და აღნიშნოთ ის ჰაშით. ანუ 1 შეფარდებული A-ს გამოკლებული 1 შეფარდებული ჰაშთან ტოლია 1 შეფარდებული ჰაშს გამოკლებული 1 შეფარდებული B-სთან. აქედან გამომდინარეობს, რომ 2 შეფარდებული ჰაშთან უდრის 1 შეფარდებულ A-ს პლუს 1 შეფარდებული B-სთან. გავაერთ მნიშვნელიანოთ და გვექნება A პლუს B შეფარდებული AB-სთან. აქედან გამომდინარეობს, რომ ჰაში უდრის 2AB შეფარდებული A პლუს B-სთან. და სწორედ ეს გამოსახულება წარმოადგენს ადაბე რიცხვების საშუალო ჰარმონიულს. ანუ ეს არის საშუალო ჰარმონიული. და დაგვრჩა კიდევ ერთი საშუალო, რომელიც არის საშუალო კვადრატული, ის აღნიშნოთ D-ასოთი. და გვექნება, რომ A კვადრატს მინუს D კვადრატი უდრის D კვადრატს მინუს B კვადრატი. ანუ რიცხვი, რომელიც აკმაყოფილებს D რიცხვი, რომელიც აკმაყოფილებს ამ პირობას, ეს იქნება ადაბე რიცხვების საშუალო კვადრატული. გამოვთვალოთ ახლა ეს რიცხვი. ეს იქნება 2D კვადრატი უდრის A კვადრატს პლუს B კვადრატი. ანუ აქედან გამომდინარეობს, რომ D კვადრატი იქნება A კვადრატს პლუს B კვადრატის ნახევარი, ანუ მეორედი, ხოლო თვითონ D ტოლი იქნება ფესვი A კვადრატს პლუს B კვადრატი შეფარდებული 2-თან. ანუ ეს იქნება საშუალო კვადრატული ადაბე რიცხვების. როგორც აღნიშნეთ, ეს საშუალოები საკმაოდ წარმატებით გამოიყენება სტატისტიკაში მონაცემების დასახასიათებლად და მათ შორის არსებობს შემდეგი კავშირი. ყველაზე პატარა სიდიდე არის საშუალო ჰარმონიული, შემდეგ მას მოსდევს გეომეტრიული, საშუალო არითმეტიკული და ბოლოს საშუალო გეომეტრიული. როგორც ხედავთ, აქ ტოლობებიც არის მითითებული და ტოლობები მაშინ სრულდება, თუ A და B ტოლი რიცხვებია. ახლა რატო გვჭირდებოდა ეს ცნებები, საშუალოები? ახლა განვიხილოთ, დავხაზოთ ტრაპეცია და განვიხილოთ, თუ რომელი მონაკვეთები შეესაბამება თითოეულ საშუალოს.
როგორც განვიხილეთ, ადაბეს 4 საშუალოა: საშუალო ჰარმონიული, საშუალო გეომეტრიული, საშუალო არითმეტიკული და საშუალო კვადრატული და ამ გამოსახულებებს შორის არსებობს ამ საშუალოებს შორის შემდეგი კავშირი, რომელიც ძალიან ადვილად მტკიცდება ალგებრის კურსში. ახლა ჩვენ განვიხილოთ ტრაპეცია და ნახოთ თუ რა კავშირია ტრაპეციის მონაკვეთებსა და ამ საშუალოებს შორის. პირველ რიგში განვიხილოთ ტრაპეციის შუა მონაკვეთი, ანუ შუა ხაზი. როგორც ვიცით, ტრაპეციის შუა ხაზი, ანუ შუა მონაკვეთი, ეს ისეთი მონაკვეთია, რომელიც ტრაპეციის ფუძეების პარალელურია და ფერდებს შუაზე ყოფს. და ვიცით, რომ ტრაპეციის შუა მონაკვეთი ფუძეების ჯამის ნახევარია, ანუ A + B მეორედი სტოლია. ანუ ესე იგი, თურმე ტრაპეციის შუა ხაზი ყოფილა ფუძეების საშუალო არითმეტიკული. ახლა განვიხილოთ მეორე სიდიდე, ანუ საშუალო გეომეტრიული და ვნახოთ, რა მონაკვეთს წარმოადგენს ფუძეების საშუალო გეომეტრიული. თურმე ფუძეების საშუალო გეომეტრიული ეს ისეთი მონაკვეთია, რომლებიც ფუძეების პარალელურია და ტრაპეციას ორ მსგავს ტრაპეციად ყოფს. მსგავსების შესწავლისას ჩვენ ვთქვით, რომ ორი ფიგურა მსგავსია, თუ მათი გვერდები ერთსა და იმავე კარიცხვჯერ კაშეფარდებით იცვლება. ანუ განვიხილოთ ახლა ეს პატარა ტრაპეცია და ქვედა ტრაპეცია A, E, F, D. რადგან ეს ტრაპეციები პირობის თანახმად, როგორც ვთქვით, მსგავსებია, დიდი ფუძის შეფარდება, პატარა ფუძის შეფარდება აი ამ პატარა ტრაპეციაში ქვედა ტრაპეციის პატარა ფუძესთან ტოლი უნდა იყოს პატარა ტრაპეციის დიდი ფუძის შეფარდებისა A, E, F, D ტრაპეციის დიდ ფუძესთან, ანუ A-სთან. აქედან გამომდინარეობს, რომ თუ გადავამრავლებთ ჯვარედინად, მივიღებთ, რომ ჟ კვადრატი უდრის AB-ს. ანუ ჟ ტოლია ფესვი AB-დან. ანუ ესე იგი, მონაკვეთი, რომელიც ტრაპეციას ორ მსგავს ტრაპეციად ყოფს, წარმოადგენს თურმე მოცემული თავდაპირველი ტრაპეციის ფუძეების საშუალო გეომეტრიულს. ახლა განვიხილოთ მესამე საშუალო, ანუ საშუალო ჰარმონიული. თურმე მონაკვეთი, რომელიც გაივლის ფუძეების პარალელურად დიაგონალების გადაკვეთის წერტილზე, ყოფილა ამ ტრაპეციის ფუძეების საშუალო ჰარმონიული. ახლა ვაჩვენოთ ეს. განვიხილოთ სამკუთხედი AOD და სამკუთხედი BOC. როგორც ვიცით, ეს ორი სამკუთხედი მსგავსი სამკუთხედია და მათი შესაბამისი გვერდების შეფარდება არის A შეფარდებული B-სთან. რადგან A კუთხე ტოლია C კუთხის, ანუ დავწეროთ, რომ სამკუთხედი AOD მსგავსია სამკუთხედი COB-ს. რადგან მსგავსია ეს ორი სამკუთხედი, ტოლი კუთხეების პირდაპირ მდებარე გვერდების შეფარდება იქნება A შეფარდებული B-ს ტოლი. ანუ ესე იგი, OD იქნება A ნაწილი, ხოლო BO იქნება B ნაწილი. ანუ ჩავწეროთ ეს შეფარდება. AO ისე შეეფარდება OC-ს, როგორც AD შეეფარდება BC-ს. და ეს არის სწორედ A შეფარდებული B-სთან. ესე იგი, AO არის A ნაწილი, ხოლო OC არის B ნაწილი. ასევე ეს შეფარდება ტოლია BO-ს შეფარდება OD-სთან. ესე იგი, BO ყოფილა A ნაწილი, ანუ AX-ი, ხოლო OD არის პირიქით, BO არის B ნაწილი, იმიტომ რომ ზედა სამკუთხედის გვერდია, ხოლო ქვედა იქნება A ნაწილი, ანუ AX-ი. აქედან გამომდინარეობს, რომ BO აღნიშნოთ BX-ით, ხოლო OD აღნიშნოთ AX-ით. ანუ A ნაწილია, სადაც X-ი პროპორციულობის კოეფიციენტია. ახლა განვიხილოთ KBO სამკუთხედი და სამკუთხედი ABD. შევამჩნიოთ, რომ ეს KBO სამკუთხედიც და ABD სამკუთხედიც არის მსგავსი სამკუთხედები, რადგან ჩვენი პირობის თანახმად KL-ი ეს ერთი მონაკვეთია, რომელიც გადის დიაგონალების გადაკვეთის წერტილზე ფუძეების პარალელურად. ანუ სამკუთხედი KBO
Сгавсия, сам кутхеди, А, Б, Деси. Радгане сам кутхедебим сгавсия, мати гвердеби шепардеба, цунда игос доли. Ану ка О, исе шепардеба А, Дес, ану Ас, Рогорц, Б, О, шепардеба Б, Дес. Ахла шевитанут моцемули ситидеби. КАОС уцноби гвердия чвени. АДЕ арис апатара столи. Холо БО шепардеба БДЕСТАН ЭС икнеба. БХИ шепардебули АХ плюс БХТАН. ХЭБИ раткма унда шеикуэцеба да мивигебт ром КАО УДРИС АБ шепардебули А плюс БСТАН. Ану ми вигет ром КАО арис АБ шепардебули А плюс БСТАН. Аналоги урим сджелобит ми вигет ром О элиц арис АБ шепардебули А плюс БСТАН. Ану тлианат КА ЭЛИ ТОЛИ ИКНЕБА ОРИ АБ шепардебули А плюс БСТАН. Ану дамткицда ром фудзеебис параллелурат диагоналебис гадакоцис цертилзе гамавали КА ЭЛ Монакоти сигрзе опила фудзеебис сашвало гармониули столи. Ахла ганвихилот меотхе сашвало, сашвало квадратули. Ахла санам ушуалот шевехебодет имас ту ромели монакотия трапециаши сашвало квадратули шесабамиси монакоти, манамде давамткицот ერთი теорема. Вткват моцемулия абецеде трапеция да гавлебулия райме x монакоти, x сигрзис монакоти, ромелиц Ам трапециас, трапециис партобс, опс, эсертиса да, эс орис, толи партобис, трапециебад. Да, вачвенот ром, эсерти, исе шепардеба, эс орс, рогорц, ту трапециис пудзеебия, а да б, рогорц, х минус, х квадратс минус б квадрати, шепардеба, а квадратс минус х квадратс. Ими сатуис ро вачвенот S, толоба, гававлот C дан AB пердис параллелури монакоти. Ми вигебт ам патара монакоц, ромелиц толи икнеба X минус BC. Радган мигебули фигура, давацерот амас ткват PQ, а монакоц, ромлис сигрзец X столия, PBCK. Фигура икнеба параллелограмми. Радган, рогорц тавидан агнишнет, гавлебулия PQ фудзеебис параллелури монакоти, ромелиц трапециас ყოფს, S1 ფართობის მქონე ტრაპეციად და S2 ფართობის მქონე ტრაპეციად. Радган ეს параллелурия ამისი, ხოლო ჩვენი აგების თანახმად CK გავავლეთ ფერდის параллелурат, ესე იგი ამ ოთხკუთხედის მოპირდაპირე გვერდები параллелурия, ამიტომ იქნება параллелограмми. Ამიტომ IS მოპირდაპირე გვერდები ტოლია. Ану, радгам тлианат иго x-ის ტოლი, ეს მონაკვეთი იქნება x минус b-ის ტოლი. Ахла განвихილოთ ქვედა ტრაპეცია. Გავავლოთ ისევ ქუდანაც a, b ფერდის параллелури, დავაწეროთ l და ასევე a, p, q, l-იც იქნება параллелограмми და a, l იქნება x-ის ტოლი, радган PQ-ც არის X-ის ტოლი. Холо LD ტოლი იქნება A минус X-ის. Ахла ჩავწეროთ S1, ვიცით რომ არის PBCQ-ს ფართობი. S1 ტოლია ფუძეების ჯამის ნახევარი გავამრავლოთ სიმაღლეზე, სადაც ზედა ტრაპეციის სიმაღლე აღნიშნოთ H1-ით. Ану S1 იქნება X плюс B шепардебули 2-თან გავამრავლოთ H1-ზე. Холо S2 იქნება ქვედა ტრაპეციის ფართობი A плюс X ფუძეების ჯამის ნახევარი გავამრავლოთ ქვედა ტრაპეციის სიმაღლეზე, ანუ H2-ზე. Ахла унда განвихილოთ ам ფართობების шепардеба. Ану გჭირდება H1 шепардебули H2-თან. Шевнишнот ром KCQ და LQD სამკუთხედები მსგავსია. Ану ჩავწეროთ ром სამკუთხედი KCQ მსგავსია სამკუთხედი LQ.
თუ დესი. Რადგან მსგავსია, სიმაღლეების შეფარდება იქნება ფუძეების შეფარდების ტოლი. Ანუ H1 ისე შეეფარდება H2-ს, როგორც ზედა სამკუთხედის ფუძე, ანუ x - b შეეფარდება ქვედა სამკუთხედის ფუძეს, ანუ a - x. ახლა დავწეროთ ამ ორი ტოლობის შეფარდება, მარცხენა მხარეების შეფარდება, გავუტოლოთ მარჯვენა მხარეების შეფარდებას. მივიღებთ, რომ S1 ისე შეეფარდება S2-ს, როგორც x + b მეორედი გავამრავლოთ H1-ზე, შეეფარდება a + x-ი მეორედი გავამრავლოთ H2-ზე. ეს უდრის ორები შეიკვეცება და დაგვრჩება x + b შეფარდებული a + x-თან, გამრავლებული H1-ი შეფარდებული H2-თან. მაგრამ H1-ისა და H2-ის შეფარდება მოცემული, აგერ ვაჩვენოთ, რომ არის x - b შეფარდებული a - x-თან. ანუ საბოლოოდ ნახავთ, რომ რიცხველების ნამრავლი მოგვცემს კვადრატების სხვაობას, ხოლო მნიშვნელების ნამრავლიც მოგვცემს აგრეთვე კვადრატების სხვაობას. ანუ დამტკიცდა, რომ ფართობების შეფარდება არის x კვადრატს - b კვადრატი შეფარდებული a კვადრატს - x კვადრატი. ანუ ეს იმ შემთხვევაში, თუ PQ ფუძეების პარალელურია და ტრაპეციას ყოფს ორ ისეთ ტრაპეციად, რომელთა ფართობები არის S1 და S2. ახლა განვიხილოთ ჩვენი შემთხვევა. დავხაზოთ ტრაპეცია, რომლის ფუძეებია A და B. ახლა მონაკვეთი, რომელიც ამ ტრაპეციას ყოფს ორ ტოლდით ტრაპეციას, თურმე იქნება ფუძეების საშუალო კვადრატული. ანუ გავავლოთ ეს მონაკვეთი, საშუალო კვადრატული ჩვენ აღნიშნეთ D ასოთი და ვაჩვენოთ, რომ მართლაც თუ D მონაკვეთი ყოფს ამ ტრაპეციას ორ ტოლდით ტრაპეციას, ის იქნება მართლაც ფუძეების საშუალო კვადრატული. რადგან აგერ დავამტკიცეთ ჩვენ თეორემა, რომ ფართობების შეფარდება ტოლია ამ სიდიდის, მაგრამ ტოლდიდი იმას ნიშნავს, რომ ამ ორივე ტრაპეციის ფართობები იქნება ტოლი, ანუ მათი შეფარდება იქნება ერთის ტოლი. ანუ x კვადრატს ჩვენ შემთხვევაში x-ის ნაცვლად გვაქვს d, d კვადრატს - b კვადრატი შეფარდებული a კვადრატს - d კვადრატი ტოლია ამათი ფართობების შეფარდების, ანუ 1-ის. ახლა გამოვსახოთ d კვადრატი ამ ფორმულიდან. ანუ აქედან მივიღებთ, რომ d კვადრატს - b კვადრატი ტოლია a კვადრატს - d კვადრატი. თუ გადავიტანთ d-ს მეორე მხარეს, მივიღებთ, რომ 2d კვადრატი უდრის a კვადრატს + b კვადრატს. და აქედან გამომდინარეობს, რომ d ისეთი მონაკვეთია, რომლის კვადრატი არის a კვადრატს + b კვადრატი შეფარდებული 2-თან. ხოლო თვითონ d ტოლი იქნება ფესვი a კვადრატს + b კვადრატი შეფარდებული 2-თან. ანუ ესე იგი, ამით დავამტკიცეთ, რომ თურმე თუ ფუძეების პარალელური მონაკვეთი ტრაპეციას ყოფს ორ ტოლდი ტრაპეციად, ამ მონაკვეთის სიგრძე იქნება ფუძეების საშუალო კვადრატული. ამრიგად ჩვენ ვაჩვენეთ, რომ ამ ოთხივე საშუალო შესაბამისი მონაკვეთი არსებობს ტრაპეციაში და ამ მონაკვეთებს განსაკუთრებული მონაკვეთები ვუწოდოთ. და შევნიშნოთ ახლა, რომ რადგან ეს უტოლობები სამართლიანია, ყველაზე პატარა იქნება საშუალო ჰარმონიული, ანუ დიაგონალების გადაკვეთის წერტილზე გამავალი მონაკვეთი, ეს არის საშუალო ჰარმონიული, ანუ ჰაში. შემდეგ იქნება მონაკვეთი, ანუ საშუალო გეომეტრიული, რომელიც ტოლდიდებად ყოფს, რომელიც ყოფს მსგავს ტრაპეციად, ამ მსგავს ტრაპეციებად ამ დიდ ტრაპეციას, ხოლო შემდეგ არის შუა ხაზი. ანუ ვხედავთ, რომ H-ი, J, M-ი და D ასე არიან განლაგებული. ხოლო აქ რადგან ტოლობაც გვაქვს მითითებული, ჩვენ ვთქვით, რომ ტოლობა მხოლოდ მაშინ სრულდება, თუ A და B არის ტოლი.
მაგრამ ტრაპეციაში დიდი და პატარა ფუძეების ტოლობა შეუძლებელია. თუ დიდი და პატარა ფუძეები ტოლი იქნებოდა, მაშინ ეს ფიგურა, ეს ოთხკუთხედი ტრაპეცია აღარ იქნებოდა და იქნებოდა პარალელოგრამი. Რადგან როგორც ვიცით, ოთხკუთხედის პარალელოგრამის ერთ-ერთი ნიშნის თანახმად, თუ ოთხკუთხედის მოპირდაპირე გვერდები ტოლია და პარალელურია, მაშინ ეს ოთხკუთხედი პარალელოგრამია. Ამიტომ ამ შემთხვევაში მკაცრად ა არის ბ-მეტი და ყველა ეს მონაკვეთი სიგრძით იქნება განსხვავებული. ამრიგად ამ გაკვეთილზე ჩვენ განვიხილეთ ორი დადებითი რიცხვის ოთხი საშუალო მნიშვნელობა და განვიხილეთ ტრაპეციაში ამ საშუალოების შესაბამისი სიგრძის მონაკვეთები. ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია, გისურვებთ წარმატებებს.